ხდება. ეს არის Lolex Solicitors და დღეს ჩვენ ვისაუბრებთ საერთაშორისო კომერციულ დავებში იურისდიქციის მნიშვნელობაზე. იურისდიქცია ეს არის ერთ-ერთი პირველი და ყველაზე გადამწყვეტი საბრძოლო ველი საერთაშორისო კომერციულ დავებში. ვინ გადაწყვეტ საქმეს, რომელი სასამართლო და სად? თუ შეცდებით, შეიძლება ჯერ კიდევ დაწყებამდე წააგოთ. საზღვარს გადაცილებულ დავებში კი ხშირად მოქმედებენ სხვადასხვა ქვეყნები, სხვადასხვა კანონებით. მაშ, აქვს თუ არა ინგლის იურისდიქცია? შეიძლება თუ არა ბრიტანულ სასამართლოს გადაწყვეტილების სახსრულება საზღვარგარეთ? თუ უკვე სხვა სასამართლოს, მაგალითად საფრანგეთში ან დუბაიში მიანიჭეს პრიორიტეტი. პასუხი რამდენიმე მთავარ ფაქტორზეა დამოკიდებული. პირველი, კონტრაქტი კარგად შედგენილ კომერციულ ხელშეკრულებებში, როგორც წესი, არის იურისდიქციის პუნქტი, რომელიც სასამართლოს ეუბნება მხარეებმა შევათანხმოთ, რომ დავას განეხილავს ინგლისი ან სხვა კონკრეტული ადგილი. თუ პუნქტი მკაფიოდ ექსკლუზიურია, ინგლისის სასამართლოები, როგორც წესი, პატივს სცემენ მას. მეორე, დავის ხასიათი. თუ ასეთი პუნქტი არ არსებობს, სასამართლო მაინც შეიძლება მიიღოს იურისდიქცია. და თუ არსებობს ძლიერი კავშირი ინგლისთან, მაგალითად, თუ ხელშეკრულება აქ შესრულდა ან მოპასუხე არის იქ ან დამფუძნებელი. მესამე, ევროპული რეგულაციები და საერთო სამართლის ტესტები. ბრექსიტის შემდეგ წესები განსხვავდება პარტნიორის მდებარეობის მიხედვით, თუმცა სამართლიანობის წინასწარ პროგნოზირებადობისთვის ყველაზე მოსახერხებელი სასამართლო ადგილი პრინციპები კვლავ ხელმძღვანელობს და გადაწყვეტილებებს მიიღებს. მაგრამ ფრთხილად, თუ იურისდიქციის შეცდომა ძვირი გიჩნდებათ, რადგან თუ სარჩელი არასწორ სასამართლოში შეიტანეთ, შეიძლება უარყონ ან შეაჩერონ. უარესი შეიძლება ხარჯების სანქციებით დააკისრონ. სწორედ ამიტომ ჩვენ იურისტები იურისდიქციას ვამოწმებთ პროცესის დაწყებამდე და არა მის შემდეგ. თუ საერთაშორისო ვაჭრობას ეწევით ან უცხოელ მხარეებთან გაქვთ დავა, არ დაელოდოთ პროცესის დაწყებას. იურისდიქცია თავიდანვე სწორად განსაზღვრეთ, რადგან ხანდახან სად იბრძვის ისეთივე მნიშვნელოვანია, როგორც რაზე იბრძვი. ამისათვის გამოვყევით Lolex Solicitors ჩვენს ოფიციალურ გვერდზე, მოგწერეთ, დაჯავშნოთ ჩვენს გამოცდილ იურისტებთან კონსულტაცია და მიიღეთ სწორი არჩევანი.